როგორც ხედავთ, ამ ფაბლაბში არის რამოდენიმე მაღალტექნოლოგიური დანადგარი. ეხლა თქვენი ყურადღება რამაც მიიპყრო, ეს არის 3D პრინტერი. 3D პრინტერი ეს არის და მაღალტექნოლოგიური დანადგარი, რომელსაც შეუძლია ნებისმიერი ფორმის, სტრუქტურის და დიზაინის ნივთის, ესე ეგრეთ წოდებული ჩამოსხმა გააკეთოს. აი მაგალითად ეს არის მასალა, ამას ქვია PLA ABC, ანუ გააჩნია რას აკეთებ. აი უყურეთ, თუ დააკვირდებით, მასალა არის ფერების მიხედვით, მასალა არის იმის მიხედვით, რომ შიგნით აქვს სხვადასხვა სახის ნაწილაკები. აი ერთი წამი ეს ავიღო. აი ეს არა, აი ეს ნახეთ, თუ დააკვირდებით, გარდამავალია, შიგნით წვრილ ნაწილაკებია და მოკლედ იმის გააჩნია რა გინდათ. 3D პრინტერი გამოიყენება საინჟინრო მიმართულებით, მშენებლობაში, მოდაში, სამედიცინო მიმართულებით, აი როგორც ხედავთ, ეს არის ადამიანის ფეხის პროტეზი, ტექნოპარკში ძაღლის ფეხის პროტეზიც დამზადებულა და შესაბამისად არქიტექტურაში, აი.